აწმოძრაობის თავმჯდომარე არჩევნების შედეგების გაუქმებას და ახალი არჩევნების დანიშვნას ითხოვს. თინა ბოკუჩავას განმარტებით 26 ოქტომბრის არჩევნებზე დარღვეული იყო ამ არჩევლის მიერ ხმის მიცემის ფარულობის პრინციპი. ვინაიდან მისი განცხადებით საარჩევნო ბიულეტინებზე გაფერადებული წრეტოვებდა კვალს, რის გამოც კომისიის წევრებს ჰქონდათ შესაძლებლობა ენახათ თუ რომელ პოლიტიკურ სუბიექტს მისცა ხმა მოქალაქემ. ბოკუჩავას შეფასებით, არჩევნები ტოტალურად გაყალბდა. მიმართა ბატონ გიორგი კალანდარიშვილს ცესკოს თავმჯდომარეს. Რამდენი გრამიც არ უნდა ყოფილიყო საარჩევნო ბიულეტენი, უთხოვარი და დადასტურებული ფაქტია, რომ ყველა ბიულეტენზე ტოტალურად ხილვადი იყო ამომრჩევლის მიერ გაკეთებული არჩევანი. Და შესაბამისად დარღვეული იყო უმთავრესი კონსტიტუციური უფლება ფარულობის პრინციპის სახით, რაც ითვალისწინებს ერთადერთ სამართლებრივ შედეგს. Ара комикур Facebook постებს, რასაც თქვენ აკეთებთ, არამედ არჩევნების შედეგების გაუქმებას და ხელახალი არჩევნების ჩანიშვნას. Ვერ მოიფიქრეს ვერც მოსყიდვის რამე ნახეს, ვერც სხვა მნიშვნელოვანი საკითხები, მეხუთე დღეს აღმოაჩინეს, რომ თურმე ბილანს გაუჟონია. Და ეს არის მათი ახლა ხელმოსაჭედი ხავსი. Პირველი მეხუთე დღეს რომ ამას მოიფიქრებ და თქვათ მათ შორის ხედავთ თქვენ ქალბატონ სალომეზეც იყო საუბარი, ყველამ და ამაზეც ალკე კიდე ცელდებოდა დეზინფორმაცია თითქოს იქ ჩანს მისმის ხმა, სინამდვილეში ეს ადგილი თავი და ყველამ 2,060,000 ადამიანმა მივეცით ხმა. Ну გავიგე რაღაცა შეება ტყუილი თქვათ მათ, ჩვენ ვიყავით ყველა მარჩენებზე, ჩვენ არ ვიცით როგორ მივეცით ხმა და რა იყო და იყო თუ არა ჩვენი ხმა ფარული, ჩვენ თვითონ არ ვიცით ბოლო-ბოლო. ხო არ შეიძლება მართლა ესე ნაცარი შეაყარო ხალხს თვალში. Ამ საკითხზე არაფერი არ აქვს საერთოდ ნათქვამი ეუთო ოდრის თავის დასმაში, თავის 350-იანი დამკვირვებლებით. Ამ სისტემასა ძალიან კარგად იცნობენ. ამ სისტემას ზეპირადიცის ცესკომ. იმიტომ იყო ცესკო წევრი ბატონი სიორიძე, რომელიც ერთ-ერთ ეთერში ვნახე, ხმას ვერ იღებდა ამაზე. მისი მიცემული ხო ზუსტად იცის რა სისტემით ჩატარდა, ხო? ისინი ხო იქ იყვნენ ცესკოში ოპოზიციის წარმომადგენლები ჩართული. ქაღალდიც მაგათ შეარჩიეს, ფლომასტერიც მაგათ შეარჩიეს, კონვერტიც მაგათ შეარჩიეს. ოპოზიცია და ახლა მოგდნენ ქართულ ხალხს და გვეუბნებიან, არა, თქვენი არჩევნები არ ითვლება 100 მილიონი კიდევ დავხარჯოთ და ახალი არჩევნები ჩავატაროთ ვიღაც NGO-ს.